Borjom Sakhali Chamomsqveli Karkhana aqs. Misi simzlavre tselitsatchi 450 million pirobit botlamde gaizarda. Tanamedrove saertashoriso standartebis sashvalebit karkhanashi samushao protsesi martivat da strafat vidvinareobs. Tumtsa ak umtavresi mains Borjomis kharisqis kontroli da umkasres evropul standartebtan misi shesabamisoba. Ჩვენ მოდიმართ მუშაობთ იმისთვის რომ განახორციელოთ ახალი ინოვაციური პროექტები და დაანერგოთ მენეჯმენტის თანამედროვე სისტემები. ჩემი ვალდებულება უზრუნველყო არსებული სისტემების შესრულების კონტროლი და ასევე როგორც აღმოჩნდა დაანერგო ახალი ეს მეთოდები რომელიც თქვათ მუშავდება სხვადასხვა ხარისხის მართვის ორგანიზაციებში. ბორჯომის პირველი ჩამოსხმელი ქარხანა 2014 წლის გაზაფხულზე გაიხსნა. მისი საერთო ფართი 8000 კვადრატული მეტრია. დღევანდელ დღემდე ბორჯომის ქარხნების რეაბილიტაციისთვის კომპანიამ ათობით მილიონიანი ინვესტიცია განახორციელა. ჩვენ აწარმოებთ პროდუქციას თანამედროვე სტანდარტებით და ხარისხით, რომელიც უწევს კონკურენციას ნებისმიერ მსოფლიო საწარმოს, რომელიც ამ კუთხით არის დასაქმებული. ჩვენ ფაქტიურად ვართ როგორც რაიონის, ასევე რეგიონის ბიუჯეტის შემოსევლები, სადაც 70-80% ჩვენი წარმოებიდან შედის ბიუჯეტში. ბორჯომის პირველ ჩამომსხმელ ქარხანაში 300-მდე ადამიანია დასაქმებული და მათი უმრავლესობა ადგილობრივია. კომპანიას ქარხანაში დასაქმებულთათვის სხვადასხვა სახის სოციალური პაკეტი აქვს. თანამშრომლები უფასო კვებით, ტრანსპორტით, დაზღვევითა და სადღესასწაულო პრემიებით სარგებლობენ. 10 წელია, რაც მუშაობ ბორჯომის პირველ ჩამომსხმელ ქარხანაში. ჩემთვის აქ მუშაობა პირადად ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ვარ მარტო ხელადედა და მე და ჩემ შვილს ფაქტიურად აქ აღებული ხელფასით ცხოვრობ. და უნდა გითხრათ, რომ ცხოვრობთ არანაკლებად ვიდრე დაუშვათ, აი მამიანი ბავშვები არიან და ვიდრე სხვა ცხოვრობ. ყოველდილით მიხარია, რომ მოვდივარ ამ სამსახურში. იმდენად კარგი გარემო პირობებია. ანუ ძველშიც პირობები კარგი ქონდა, მაგრამ ნუ აქ რო პირობებია უკვე ეს, მე ასე მგონია, საქართველოში მსგავსი ქარხანა არ არის. IDS ბორჯომი საქართველოს ბაზარზე ლიდერი კომპანია. მის პორტფელში მინერალური წყლების ისეთი ცნობილი ბრენდები შედის, როგორიცაა ბორჯომი, ლიკანი, მიტარბი, ბორჯომის წყაროები და ბაკურიანი. კომპანიას ბორჯომში მეორე ქარხანაც აქვს. IDS ბორჯომის საქართველოს მუნიციპალიტეტში დასაქმებული 750 ადამიანი ჰყავს.